ჯამთელობის მსოფლიო ორგანიზაცია მეგრე წოდებულ მაიმუნის ყვავილთან ბრძოლის გეგმა გამოაქვეყნა, გეგმა რომელიც პირველ ეტაპზე 6 თვეს მოიცავს 135 მილიონი დოლარის დაფინანსებას გულისხმობს. 6-თვიანი პერიოდი 2024 წლის სექტემბრიდან იწყება და 2025 წლის თებერვლის ჩათვლით გაგრძელდება. დაფინანსების მიზანი ჯანმოს და მისი წევრი ქვეყნების მხრიდან რეაგირების უზრუნველყოფაა. ფინანსური სახსრების მოზიდვის მიზნით მსოფლიო საზოგადოებისადმი მიმართვას ორგანიზაცია უახლოეს პერიოდში გეგმავს. დოკუმენტი ითვალისწინებს ეპიდზედამხედველობის კომპლექსური სტრატეგიას, გიებისა და პროფილაქტიკური ზომების რეალიზაცია, საფრთხეზე რეაგირებას კვლევებსა და სამედიცინო მასალებით მომარაგებას. მათ შორის საუბარია დიაგნოსტიკურ ტესტებსა და ვაქცინებზე. დოკუმენტის თანახმად, ვაქცინაცია მიმართული იქნება ყველაზე მაღალი რისკის მქონე პირებისკენ. ასეთები არიან მაგალითად ადამიანები, რომლებსაც ახლო კონტაქტი ჰქონდა დაავადებულთან, ასევე სამედიცინო სფეროში მომუშავე პროფესიონალები. ექიმებმა ფილტვის კიბოს პირველი ვაქცინის გამოცდა იმ პაციენტებში დაიწყეს, რომლებსაც კიბო აქვთ. მედიის ცნობით, mRNA ვაქცინა შესაძლოა ქიმიოთერაპიის ალტერნატივა გახდეს, რადგან ის ორგანიზმს ნაკლებ ზიანს აყენებს. მისი მიზანია ადამიანის იმუნური პასუხი კიბოს მიმართ გააძლიეროს, ხოლო ჯანმრთელი უჯრედები ხელუხლებელი დარჩეს. განსხვავებით ქიმიოთერაპიისგან, წერს ბრიტანული გამოცემა Guardian, რომელსაც ჯანდაცვის პორტალი აქვეყნებს. BBC-ის ცნობით, ვაქცინა ზოგიერთ COVID ვაქცინის მსგავსად იყენებს mRNA ტექნოლოგიას, რათა ინსტრუქციები მისცეს იმუნურ სისტემას. ვაქცინა, რომელსაც ახლა ექსპერტები ამოწმებენ, ავალებს ადამიანის ორგანიზმს მოძებნოს და მოკლას კიბოს უჯრედები. შემდეგი ხელშუშლის მათ უკან დაბრუნებას, გამეორებას, ანუ რეციდივს, განმარტავს Guardian. BNT-116 ვაქცინა დამზადებულია გერმანული ბიოტექნოლოგიური კომპანიის ბიონტექნიკის მიერ. ვაქცინა შექმნილია ფილტვის არაწვილ უჯრედოვანი კიბოს სამკურნალოდ, რაც დაავადების ყველაზე გავრცელებული ფორმაა. ფარმაცევტული გიგანტის AstraZeneca საბაზრო ღირებულებამ 200 მილიარდ 300 მილიონი ფუნტ სტერლინგი, ანუ 233 მილიარდ 140 მილიონი ევრო შეადგინა და შედეგად დიდი ბრიტანეთის ბირჟაზე კოტირებული ერთადერთი კომპანია გახდა, რომელსაც ასეთი მაჩვენებელი აქვს. მის წარმატებაზე გავლენა კიბო საწინააღმდეგო მედიკამენტების პორტფელში კომპანიის მიღწევას აქვს. AstraZeneca-ს გენერალურმა დირექტორმა პასკალ სორიომ მანამდე განაცხადა, რომ კომპანია სურს 2030 წლისთვის წლიური შემოსავალი 80 მილიარდ დოლარამდე გაზარდოს. 2030 წლისთვის AstraZeneca 20 ახალი დასახელების მედიკამენტის გამოშვებას გეგმავს. ფარმაცევტულ კომპანიას ყველა მიმართულებით არ აქვს წინსვლა. AstraZeneca-ს Merseyside-ში არსებული ვაქცინების საწარმო შესაძლოა საფრთხის ქვეშ აღმოჩნდეს სახელმწიფო დაფინანსების შესაძლო შეწყვეტის გამო. ირლანდიაში მიგრაციამ ბოლო 17 წლის მაქსიმუმს მიაღწია. ცენტრალური სტატისტიკური ოფისის ინფორმაციით, გასული წლის აპრილიდან მიმდინარე წლის აპრილამდე ქვეყანაში 159200 მიგრანტი ჩავიდა. მონაცემების მიხედვით, მათგან 30000 ირლანდიაში დაბრუნებული ამ ქვეყნის მოქალაქეა, 27000 ევროკავშირის სხვა ქვეყნის მოქალაქე, ხოლო 5400 დიდი ბრიტანეთის მოქალაქე. დანარჩენი 86800 მიგრანტი სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქე იყო. ცენტრალური სტატისტიკური ოფისის ცნობით, ეს არის ზედიზედ მესამე 12-თვიანი პერიოდი, როდესაც ირლანდიაში 100000-ზე მეტი მიგრანტი ჩავიდა. ამასთან ირკვევა, რომ ერთწლიან პერიოდში ქვეყანა 10600-მა ადამიანმა დატოვა, რათა საცხოვრებლად ავსტრალიაში გადასულიყო. ამავე პერიოდში დაახლოებით 15200 პირი ირლანდიიდან საცხოვრებლად დიდ ბრიტანეთში წავიდა. საპირისპირო მიმართულები: დიდი ბრიტანეთიდან ირლანდიაში კი 20500 ადამიანი ჩავიდა. ჩეხეთში შესაძლოა ელექტროსიგარეტი აიგრძალოს, მთავრობა შესაბამის კანონპროექტს უკვე ამზადებს. ევროპეისკაია პრავდას ინფორმაციით, ჩეხეთის ჯანდაცვის სამინისტრო ვაიპების აგრძალვის ინიციატივას იმით ხსნის, რომ ეს საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ინტერესებში შედის. არასრულწლოვანთა და ახალგაზრდებს შორის არის ძალიან დიდი ზრდა ელექტრონული სიგარეტის მომხმარებელთა რიცხვში. ეს მაჩვენებელი აღემატება მოზარდთა რიცხვს, განაცხადა დეპარტამენტის სპიკერმა იან რეჟაბეკმა. სამინისტროს ასევე მოყავს კვლევა, რომელიც აჩვენებს, რომ ახალგაზრდები, რომლებმაც მოწევა ვაიპები და იწყეს, სამჯერ უფრო მეტად ეწევიან ტრადიციულ სიგარეტს. იაპონიაში ტაიფუნ შანშანის მოახლოების გამო ავიაკომპანიებმა და სარკინიგზო ოპერატორებმა დაგეგმილი რეისები გააუქმეს. გაცემულია მოქალაქეების ევაკუაციის ბრძანება, ინფორმაციას როიტერი ავრცელებს. მედიის ცნობით, ტოიოტამ იაპონიაში არსებული 14-ვე ქარხნის მუშაობა შეაჩერა. იაპონიის მეტეოროლოგიური სააგენტო მოსახლეობას მაქსიმალური სიფრთხილისკენ მოუწოდებს და აღნიშნავს, რომ მოსალოდნელია ძლიერი ქარი და ზღვის დონის ისე აწევა, როგორც ეს აქამდე არ ყოფილა. როგორც მედიაში წერენ, მოსალოდნელია, რომ შანშანი იაპონიის სამხრეთ-დასავლეთით მდებარე კუნძულ კიუშუს მომდევნო დღეებში დაარტყამს და შაბათ კვირისთვის ცენტრალურ და აღმოსავლეთ რეგიონებს, მათ შორის დედაქალაქ ტოკიოს მიუახლოვდება. ხელისუფლებამ კიუშუს მიმდებარე რეგიონებიდან 800000-ზე მეტი მცხოვრებლის ევაკუაციის ბრძანება გასცა.
აზიაში შესაძლოა ცალკე საავიაციო ქალაქი გამოჩნდეს ინფორმაციას ავიანიუსი ავსერებს. Eastern Aviation City არის ტაილანდის ერთ-ერთი უმსხვილესი მეგასტრუქტურული პროექტი, რომელშიც დაახლოებით 8 მილიარდ 820 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდება. საუბარია უტაპაოს აეროპორტის ფართომასშტაბიან მოდერნიზაციაზე, რომელიც მდებარეობს პატაიიდან 45 კილომეტრში. ამჟამად აეროპორტის ტევადობა შეზღუდულია. რეკონსტრუქციის პროექტი გულისხმობს ახალი სამგზავრო ტერმინალის მშენებლობას, რომელიც წელიწადში 60 მილიონამდე მგზავრს მოემსახურება. ასევე ასაფრენი ბილიკის მშენებლობას, გეგმა თავისუფალ სავაჭრო ზონას, ფრენების სასწავლო ცენტრს და თვითფრინავების ტექნიკური და კაპიტალური რემონტის ცენტრს მოიცავს. მოსალოდნელია, რომ პირველი 5 წლის განმავლობაში ახალი აეროპორტი დამატებით 15600 სამუშაო ადგილს შექმნის. ამასთან მოსალოდნელია, რომ მოდერნიზაცია გადააქცევს უტაპაოს მთავარ საერთაშორისო საჰაერო ცენტრად, რაც გამოიწვევს ტურისტული ტრაფიკის გაზრდას და ავიაკომპანიებს შორის კონკურენციის ზრდას. შედეგად ბილეთების ფასები ტაილანდში შესაძლოა უფრო ხელმისაწვდომი გახდეს მოგზაურებისთვის. ვიდეო კონფერენციების სერვის Zoom-ს ვებინარების ჩატარების ფუნქცია დაემატა, რომელშიც ერთდროულად მილიონ ადამიანს შეუძლია მონაწილეობა. კომპანიის ბლოგში გამოქვეყნებულ ინფორმაციაში წერია, რომ ახალი ფუნქცია მომხმარებლებს საარჩევნო კამპანიების ჩატარებაში დაეხმარება. მასობრივი ვებინარების ფუნქციით სარგებლობა ყოველთვიური და ყოველწლიური გამომწერებისთვის არის ხელმისაწვდომი. კონფერენციის შექმნისას მომხმარებლები მონაწილეების საჭირო რაოდენობის არჩევას შეძლებენ 10000-დან მილიონ ადამიანამდე. როგორც ინფორმაციაში აღნიშნული, ფუნქცია ფასიანი იქნება. ვებინარის ღირებულება, რომელშიც 10000 მომხმარებელი მიიღებს მონაწილეობას, $9000 იქნება. მილიონი მონაწილის შემთხვევაში კი თანხა 100000-მდე გაიზრდება. კონფერენციის ხანგრძლივობა 30 საათამდე იქნება. კომპანიაში ვარაუდობენ, რომ პოლიტიკოსების გარდა მასობრივი ვებინარები პოპულარული გახდება არტისტებსა და ცნობილ ადამიანებს შორის. მაგალითად, ვარსკვლავები ასეთ ვიდეო კონფერენციებს ფანებთან შეხვედრებისთვის გამოიყენებენ. ამ ეტაპზე ახალი ფუნქცია მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში იქნება ხელმისაწვდომი.